გამარჯობათ, მოგესალმებით ყველას, მადლობა ყველას. მოგზარებით. Წინა საერთაშორისო კამპანიის ფარგლებში კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტის სტუდენტებს ბურჯანაძე-ერთიანი ოპოზიციის წარმომადგენლები შეხვდნენ. Კოალიციის ლიდერებმა ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების მნიშვნელობასა და აქტუალურ პოლიტიკურ საკითხებზე ისაუბრეს. Მე ძალიან მოხარული ვარ, რომ დღეს ეს შეხვედრა შედგა თქვენს უნივერსიტეტში და მინდა ვთქვა, რომ მართლაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ უნივერსიტეტის ხელმძღვანელობა ცდილობს, რომ ახალგაზრდებს მისცეს მაქსიმალურად ფართო ინფორმაცია სხვადასხვა პოლიტიკური ძალების მხრიდან, სხვადასხვა ადამიანების მხრიდან. ძალიან საინტერესო და შინაარსიანი შეხვედრა იყო პირველ რიგში, მინდა ვთქვა, და ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ როგორც ერთ-ერთმა ლექტორმა, პედაგოგმა თქვა, ჩვენ დღეს შევხვდით მომავალ საქართველოს. და გითხარით, ჩვენ გვიყურებს მომავალ საქართველოს, მაგრამ ჩვენ უყურებთ ამ მომავალ საქართველოს. ამიტომ არამხოლოდ პოლიტიკური პრაგმატული თვალსაზრისით ქონდა ამას დიდი მნიშვნელობა, მე ამაზე ვისაუბრებ. არამედ ჩემთვის მორალური თვალსაზრისით მე დავინახე, როგორი არის მომავალ საქართველოს და მინდა თქვა, რომ დღეს ამ შეხვედრის მე უფრო მშვიდი ვარ, უფრო დარწმუნებული ვარ ჩემი ქვეყნის მომავალში, ვიდრე ამ შეხვედრამდე ვიყავ. Სიტყვით გამოსულსას ერთიანი ოპოზიციის მერობის კანდიდატმა ყურადღება კოალიციის პრიორიტეტებსა და რეალური თვითმმართველობის ჩამოყალიბების მნიშვნელობაზე გაამახვილა. ჩემთვის და ჩემი პოლიტიკური პარტნიორებისთვის იყო ძალიან დიდი პატივი წამდგარიყავით საქართველოს უმაღლეს საგანმანათლებლო სისტემაში რეგისტრირებული ერთ-ერთი ყველაზე უფრო პრესტიჟული სასწავლებლის სტუდენტების წინაშე. ეს არის მართლაც ძალიან დიდი პატივი, იმიტომ რომ კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტი იმსახურებს ამ ტიტულს, იყოს ერთ-ერთი ყველაზე უფრო რესპექტაბელური ჩვენს უმაღლეს საგანმანათლებლო სისტემაში და რაც თავარი ეს ყველაფერი გამოჩნდა იმ ურთიერთობაში, რომელიც დამყარდა აიმ საკმაოდ ხანგრძლივი კომუნიკაციის პროცესში. კოალიციის წარმომადგენლებმა შეხვედრის მეორე ნაწილში აუდიტორიის კითხვებს უპასუხეს. ისინი ძირითადად წინასაარჩევნო გარემოს, თბილისის ინფრასტრუქტურას, საკონსტიტუციო ცვლილებებსა და უკრაინაში მიმდინარე მოვლენებს შეეხებოდა. ეს შეხვედრა საკმაოდ მნიშვნელოვანი გამოვიდა და მნიშვნელოვანი გამომდინარე იქედან, რომ პოლიტიკოსებთან უშუალო ურთიერთობა აქვთ სტუდენტებთან, მათი აზრი აინტერესებს. ბატონო დიმიტრიმ აღნიშნა, რომ მნიშვნელოვანია ძალიან ჩვენი სტუდენტების აზრი მათთვის და მით უმეტეს ამ წინასაარჩევნო პერიოდში საკმაოდ საინტერესოდ გვესაუბრნენ შემდგომ თავიანთ მიზნებთან დაკავშირებით, შემდგომ თავიანთ რაღაც პერსპექტივებთან დაკავშირებით. მსგავსი შეხვედრები და სტუდენტების ინფორმირება, მით უმეტეს დღევანდელ საქართველოს მდგომარეობაში და პირობებში საკმაოდ მნიშვნელოვანია, რომ საზოგადოების ეს ნაწილი, რასაც სტუდენტობა ქვია, იყოს ინფორმირებული. შეხვედრა სტუდენტებთან ერთად კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტის პროფესორ-მასწავლებლებიც ესწრებოდნენ.